მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტარო სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ტარო, ნახეთ, სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე, მინიშნებები სამყაროდან. რას მიგანიშნებთ სამყარომ ტაროს საშუალებით? Მოდით ასე ვთქვათ, სექტემბრის თვეში. ვნახოთ. დღეს არის 1 სექტემბერი. Მთელი თვე კიდევ წინ არის, მთელი 30 დღე. Და ვნახოთ, აბა რა მინიშნებები აქვს სამყაროს თქვენთვის სხვადასხვა სფეროში. Პირველი, პირადი ურთიერთობები. Რას მიგანიშნებთ? Რისი თქმა სურს სამყაროს თქვენთვის? Რისი თქმა სურს სამყაროს თქვენთვის? ტაროს ენით. Ვნახოთ. Ვნახოთ, სამ-სამ არკანს ამოვიღებ. Თქვენს თვალწინ დევს ტარო. Პირადი ურთიერთობები, პირადი ურთიერთობა თქვენი სექტემბრის თვეში. Როგორ განვითარდება? Რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? Უნდა იყოთ თუ რა ფრთხილად კონკრეტულ პიროვნებასთან, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა? Რას აპირებს ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში? Ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით რას ფიქრობს, რას აპირებს, გასვლას აპირებს თუ დარჩენას აპირებს? Თუ დაპაუზებულია ურთიერთობა, დაბრუნებას აპირებს თუ საერთოდ გადის? Და ასე შემდეგ. Და საერთოდ მის გულში ვინ ხართ თქვენ და მის თვალში? Ნახოთ, სამი არკანის ინფორმაცია. 1 2 და მესამეც ამოვიღოთ. 3. ვნახოთ, ერთი რეები ამოვიდა. Ესე იგი, რას ვეკითხებით? Პირადი ურთიერთობის საკითხები სექტემბრის თვეში. Პარტნიორთან ურთიერთობა რა უნდა იცოდეთ? Და ასე შემდეგ. Აიაქ ჩანს ფრიად ძალიან გასათვალისწინებელი მინიშნებები სამყაროდან. სამყარო თქვენ გაფრთხილებთ კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით. Კონკრეტულ პიროვნებასთან დაკავშირებით გაფრთხილებთ, რომ ეს არის კარმული ურთიერთობა. დაიწყოთ ძალიან მძაფრი შეგრძნებებით, მაგრამ განვითარება ცოტა არ იყოს ისეთი კითხვის ნიშნებია, იქნებით თუ არა ერთად, იმიტომ რომ სალვადორ დალიმ პეპლებს დაუკეცა ფრთები, ასე ვთქვათ, შორს ვეღარ მიფრინავს თქვენი ურთიერთობა მაინც და მაინც შორს. Რაც თავიდან იყო, ის აღარ არის მერე და მერე. Შეიძლება უკვე დაწყებულია მისი ტენდენცია და უკვე ნათელია თქვენთვის და კითხვის ნიშნებიც გაგიჩნდათ, ხო? აბა ვნახოთ. შემდეგ ჩანს ასეთი სიტუაცია. ეს არის ზომიერება. ზომიერება. ეს არკანი მიანიშნებს ასეთ სიტუაციას, ღვთის ფარველობის ქვეშ მყოფებით, აღძამ ფარველი ანგელოზები და აგრეთვე ეს თვითონ ეს ინფორმაცია მიანიშნებს იმაზე, რომ თქვენ ორივე ნუ რაღაცნაირად ერთმანეთს კიდევ სწავლობთ თითქოს ერთმანეთს. აი ამ ჭირშიც, ხინშიც, აი ამ კამათშიც და აი ამ რაღაცა შეგრძნებებშიც კიდევ ვითარდება და ვითარდება თქვენი ურთიერთობა. Და მესამე არკანი ამოვიდა. პიროვნება, რომელიც უბრალოდ ჩაციებულია თქვენზე. აი დაჟინებით არის, ამოჩემებული ყავხართ. მოდით ასე ვთქვათ, ამოჩემებული ყავხართ. აი შეიძლება თქვენთან არ იყოს, მაგრამ დისტანციურად შხამებს გიგზავნით ფიქრების საშუალებით. ფიქრებით შხამავთ, მაგრამ თქვენ ვერაფერს ვერ დაგაკლებთ, იმიტომ რომ თქვენ ჩახართ აქ მონეტების დედოფალი. თქვენ რაღაცა თქვენი საქმე გაქვთ, ამ საქმეში ხართ, გონიერი ქალბატონი ხართ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ურთიერთობა იყო ძალიან მჭიდრო, ძალიან დიდი გრძნობები, მაგრამ თქვენ მაინც მონახეთ თქვენი ადგილი ცხოვრებაში და დასტაბილურდით, ასე ვთქვათ, აიყვანეთ თქვენი თავი ხელში და აგრძელებთ თქვენ ცხოვრებას, მაგრამ ბრალი იმისი. ის მთლიანად დესტრუქციულია. ის კარგავს საუკეთესო ენერგიებს. აი ეს ადამიანი, თქვენი პარტნიორი. ის უთქვენოდ ცუდად არის, მაგრამ ნახეთ რა ხდება. უკან დაბრუნების
Șansi, ki rogor ara aks, oltvis aks ukan dabrunebis șansi, magram imdenat kedmaghalia, rom ukan ardgavs nabijebs. Ai jobs rom ai ase vigatsastan mogudes, vidre gadmodgas nabijebi da isev tkventan iqos. Tkventan rom gadmodgas nabije, es imas nishnos kedi unda moixaros, kho? Ragatsa bodishebit unda dabrundes, ragatsa meti sitpo da mokrzalebit unda dabrundes. Imitor tkven mistvis mishnolovani khart, rogorc haeri, rogorc tsqali, ai tkvens gareshe es adamiani aris ese gashavebuli rogorc ai akari. Mogle tsudat grznobs tavs utkvenot amisi tkma mindota. Septembris tveshi, ai ase chans tkveni pirati sakitxebi. Shemdegi tema. Shemdegi tema, kariera, finansebi, biznesi. Kariera, finansebi, biznesi, vnakhot. Erti. Ori. Septembris tve da tveni kariera da biznesi, vnakhot. Apa vnakhot, vnakhot, vnakhot. Ak ro vtkva ro tkvenze ar mokmedebs es ambavi, ar viknebi martali, imitor ro nakhet ak chans ai ese mamakatsidan problema. Problema mamakatsidan, am mamakats miaqs tkvengan energia. Tundat distantsiaze iqos gesmit, tkven mainz gefikrebat masze da razedavs fikrobt, ikit midis chveni energia, sqo gaxsot. Es ari aksioma. Razedavs fikrobt, ikit midis chveni energia. Ik vimqopebit chvens. Es pirovneba ikvebeba tkveni energiit. Bolomde ar gadis tkvengan, ratom itsit, imito ro isits fikrobs tkvenze. Kho magixsenit tsegan. Fikrobs, magram mosvas ver pedavs. Magram nakhet ra xteba tkven sakmaud zlieri khart. Finanțeptan dacă aș fi rebit sau brob. Sakmaut zlieri, karierulat, finanțurat. Tkvenu kve, ai roi tkven gavsept da gamshvidebt tkveni sakmianoba. Ai am sakmeshi mshvidebi. Romara es, ai es tkveni sakmianoba. Tkven albat zalien tsudat igznobdit tavs. Imitor mtlianat, chaeplobodit am pirovnebaze pikrebshi da tsudat gaxtebodit. Ai ese, ese chan septembris tve, tkven da tkveni kariera da tkveni ai ragatsa saqvareli sakme. Septemberi, septemberi da tkveni jamtheloba. Nakhot. Septemberi da tkveni jamtheloba rogor chans. Tkven sinashia Salvador Dalis taro, unikaluri taro. Salvador Dalis taro. Ai ese. Tkveni jamtheloba. Tkveni jamtheloba, nakhet ak amovida alkhimia. Ragats tsakhmareba sjirdeba tkvens jamtheobas da mamshvidebeli. Ar ikneboda urigo rom gaierot ragatsa iseti saprofilaktiko tu rakvie da daatva daitvaliero da ase vtkvat sisxlis analizi da ragats iseti ojakhis ekims rom kitkhot da ushvat a ese tselitsachi ertkhel tselitsachi ertkhel adamianma unda gaieros ragatsa iseti datvalieroba organizmis. Neuropatologtan, neurologtan, uprostorat, terapeutan, gultan, gulis, ekimtan, da, ase shemdeg. Aba vnakhot. Qvelaperi problema, tu tkven rame gaqvt jamtelobis problema, es modis mamakatsidan. Ai nakhet. Tkven khart akhalgazda, gindat alersi. Mamakatsis gvertit qopna da ai es qvelaperi aisakheba tkvens jamtelobaze. Skhesta balansi ari dargveuli, marto adamiani tsodoa. Isan mtlianat unda gadaeshvas tavis sakmianobashi, karierashi da an monasterši tsavides da saertot lotsvebshi gadaeshvas da saeklesio tskhovrebashi an tsodoa ra.
Nu ragața damamșui de pelic, ci irte bat cuen, am șim trevași. Calbatons ucirs partnioris care șem. Șemdec, de polost, cueni ce an apicri, rasest cuen gegmaft, septembrist feșim. Rasest gegmaft, cuen septembrist feșim. Ici trari, mi-a dat frat, idevai, tehan jamte lubași, avuniș neru, calbatons ucirs partnioris care șem. Marto sexy arariac. Mama cat romansat esau prebim, tbilat, tbilat, gigeps, uebișens problemaze, isit gismet, burgeala optase utuat, sau brupto, ai eset avseps calcicit, emoțiuris isafsia. Azero marto sareceli araris, adamiane, marto sareceli arcuidaus petinire bisagitx. Mentalul betnieri bați arsebobst, e suprum tavaria. Septembrie, septembrie, tkveni dasaholi miznis mihtseva vnahot. Septembrie, tkveni dasaholi miznis mihtseva vnahot, aba. Kecnobat es, su gepikrebat mase. Idev gargirom tkveni sakme gakht, tore tlianat gadaevshobodit masze pikrshi. Aba vnahot idev rachans dasakhuli mizani, tkveni dasakhuli mizani. Izegi ertmanits ugzavnit pikrebs. Tkvens mas ugzavnit pikrebs, izit tkven gigzavnit pikrebs da asi izidavt ertmanits, kho gesmit. Nu ak chans ojakhi, tkveni ojakhi nakhit 10-ianis monetebi. Ak chans eseti ragats. Mit pinit, ak mengoni sherigebats ki chans mengoni. Sherigebats chans metki da nakhet ra movida. Amas shekhedet. Ragatkma unda, aba ra. Sherigebats chans, tkveni sherigeba chemo kargebo. Ehla zustat ai tavs ver davde pro septembris tveshi mokhteba. Ghmert maknas um septembris tveshi mokhtes, magram și el va să taie gada vides, magram. Vina i da septembrie, tveze sau brot, savaraudot, albat septembrie și mohte, bai scuela peri. Ratovizul tavs, mudit ase ut patru, septembrie și mohte, bai ies scuela peri. Septembrie și mohte, bai tkveni șerikeba. Ai otmuci, otmuzahuti procente. Misi pikrebi, romeli čarčošie, nahet, verapers verambops, ai rugos tevzic galši ise. Tantilienat amaze pikrops, šerigebaze. Dabrundeba da agdgeba tkveni ertat qopna, čemu kargo kalbatonebo. Ai eseti informatsia, tkventvis, ai eseti nahet. Monetebi, tasebi, tkven ertat, ertojahat. Ხმესმო ბედნიერად გამყოფოთ. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ვისაუბრეთ რაზე? ვისაუბრეთ ხო, სექტემბერზე. სექტემბრის თვე და სამყარო რას გთავაზობთ? Აი ესე, სექტემბრის თვეში სამყაროდან რას უნდა ელოდოთ, რას გთავაზობთ სამყარო და რისი თქმა უნდა სამყაროს ტაროს ენით? Აი ესე იყო ნათქვამი თავიდან. Didi mădlubă rău mi-gure, didi mădlubă rău mi-sminet, tkven im qopebodit taros arxe, meda tkven, da tkven tviz gaishala Salvador Dalis taro. Ai, es. Gamu i ceret taros arxe, rău mi-gut srul uplebiani, gamu i cerebi dar gamu gșet, ai eseti. Ai eseti zajaro gashlebi, tunca garantia zvervi, zlevi rău, oul tkven taganze, ahteba da rezonir, deba es informația magram. Zogertepse, naudilat rezonirteba da me vicies, me ubnebian, chemi arxis gamom tserebi, rom rezonirda, ghmertma knas rom rezonirdes, imdinat ketilat var me saertot ganzqobili tkvens mimart da saertot qoltis momartuli var, ro pozitiuri informatsia mogatsqdot, ar gvinda chven negativi, kho, ar gvinda. Nu, ძალიან როცა თქვათ ვერ ვალამაზებ სიტუაციას, მაშინ უკვე მიწევს ხოლმე რომ გავაჟღერო რაღაცა ნეგატიური ინფორმაცია, თორემ ზოგადად საერთოდ უფრო პოზიტიურ ხელზე ვშლი, ასე ვთქვათ, ტაროს.
ღმერთვა სულ პოზიტიურ და ბედნიერ გზაზე გატაროთ, ჩემო კარგებო. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურათავთვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ დამი მესიჯით, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით, როგორც მიყურებთ აი ესე დამინახავთ, მეც დაგინახავთ. თქვენ თუ გნებავთ, ნუ გამოჩნდებით, დახურავთ თქვენს ვიდეო თვალს და მარტო მე დამინახავთ. თქვენს თვალწინ ამოვიღებთ აროს არკანებს და თქვენს თვალწინ გავშიფრავ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Არ მახსოვს ჩემი ტელეფონის ნომერი თუ გავაჟღერე. 599577383. Gisurot ჯანმრთელობას, ბედნიერებას და მშვიდობის, წარმატების და ბედნიერების მომდენი ყოფილიყოს სექტემბრის თვე. Თქვენთვის შემოკარგებო მომავალ შეხვედრამდე.